გამარჯობა ყმაწვილებო. დღეს სამშაბათია, ჩვენი ისტორიის გაკვეთილი იწყება ტელესკოლაზე. Მე თქვენი მასწავლებელი ამირან ჯამაგიძე ვარ. Დღეს ვისაუბრებთ სოციალისტური ბანაკის დაშლაზე და საბჭოთა კავშირის დაშლაზე და რა შედეგები მოყვა ამ პროცესს. მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში. Ჩვენი წინა გაკვეთილი მიეძღვნა ცივი ომის პერიოდს და იმ გამოწვევებს, რომელიც მაშინდელი მსოფლიოს წინაშე ორ დიდ ბანაკს, სოციალისტურ და კაპიტალისტურ ბანაკს შორის დაპირისპირებამ წარმოშვა. Და ნახეთ, რომ მე-20 საუკუნის 80-იანი წლების ბოლოს საბჭოთა კავშირი აღმოჩნდა სერიოზული ეკონომიური კრიზისის წინაშე და ქვეყანაში დაწყებულმა პოლიტიკურმა ცვლილებებმა ფაქტიურად გამოიწვია მაშინდელი მსოფლიოს გარდაქმნა. Შეიძლება სიმბოლურად თქვათ, რომ საბჭოთა კავშირში 1985 წელს დაწყებული გარდაქმნა მიხეილ გორბაჩოვის მიერ ამ ეტაპისათვის დარქმეული ხატოვანი სახელი ფაქტიურად არამარტო საბჭოთა კავშირის, არამედ მთელი მსოფლიოს გარდაქმნად გადაიქცა და შეიცვალა პოლიტიკური აზროვნება, შეიცვალა პოლიტიკური რუკა, შეიცვალა ზოგადად ცხოვრება დედამიწაზე. Ყველაფერი კი იმით დაიწყო, რომ საბჭოთა კავშირი ცივი ომის პერიოდში, გარდა პოლიტიკური დაპირისპირებისა, სერიოზულ ეკონომიურ დაპირისპირებაშიც აღმოჩნდა დასავლეთ ევროპის ქვეყნებთან და ამისგან თავის დასაღწევად შეიქმნა ეკონომიკური ურთიერთდახმარების საბჭო, რომელიც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს ეხმარებოდა ეკონომიკის დაბალანსებაში. Თუმცა ეს ყველაფერი ძალისმიერი პოლიტიკით იყო განხორციელებული, რამაც გამოიწვია ევროპის ქვეყნების, აღმოსავლეთ ევროპის სოციალისტური ბანაკის ქვეყნების ეკონომიკის განვითარებაში თავისუფალი ეკონომიკური განვითარების პროცესის შენელება და დაგეგმილი ეკონომიკის განვითარების ხარჯზე ეს ქვეყნებიც საბჭოთა კავშირთან ერთად სერიოზული პრობლემების წინაშე აღმოჩნდნენ. ერთიანმა ეკონომიკამ პრინციპში საბჭოთა კავშირში დაწყებული პოლიტიკური და ეკონომიური კრიზისი გადაიტანა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში პოლიტიკურ ეკონომიურ კრიზისად და როდესაც მიხეილ გორბაჩოვმა დაიწყო 1985 წელს დათბობის პოლიტიკა, ანუ ეგრეთ წოდებული გარდაქმნა დახლებური აზროვნება, თავისთავად ცხადია ეს პროცესი დაიწყო აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებშიც. Რაც გამოიხატა ამ ქვეყნებში დემოკრატიული მოძრაობების გააქტიურებით და საბოლოო შედეგი კი იყო ის, რომ მე-20 საუკუნის 90-იანი წლების პირველ ნახევარში აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების უმრავლესობამ შეცვალა საკუთარი პოლიტიკური წყობა. Ყველაფერი კი იმით დაიწყო, რომ ჯერ კიდევ 50-იან წლებში სოციალისტურ სისტემაში ორი დიდი მცდელობა იყო პოლიტიკური სისტემის, ანუ სახელმწიფოს პოლიტიკური წყობის შეცვლის. Პირველი, ჩვენ გვახსოვს, ეს იყო 1956 წელს უნგრეთში, ბუდაპეშტის გამოსვლები და მეორე იყო 1968 წელს ჩეხეთში დაწყებული პოლიტიკური გამოსვლები. Თუმცა მაშინ საბჭოთა კავშირმა და საბჭოთა კავშირის მიერ შექმნილმა ვარშავის პაქტის სახელმწიფოებმა, სამხედრო კავშირმა, ეს მცდელობები ჩაშალა და საბჭოთა სისტემამ შეინარჩუნა მაშინ სოციალისტური სამყაროს მთლიანობა. Მაგრამ აი 90-იან წლებში უკვე ეს ძალა არც საბჭოთა კავშირს გააჩნდა და აღარც ამ სახელმწიფოებს ჰქონდათ სურვილი იმ სისტემაში ცხოვრების, რომელშიც ისინი იძულებით იყვნენ გაერთიანებული 1955 წლიდან. Პირველი ასეთი აქტიური გამოსვლები დაიწყო პოლონეთში 1989 წელს ქვეყანაში დაწყებულმა პოლიტიკურმა ცვლილებებმა პოლიტიკურ ასპარეზზე ხელახლა გამოიყვანა პოლონეთში არსებული მუშათა პროფკავშირების სოლიდარობა
რომელმაც არჩევნებში მიიღო მონაწილეობა პოლონეთის კომუნისტურმა ხელისუფლებამ უკან დახევა ამჯობინა და პირველ ეტაპზე 1999 წელს სოლიდარობის კანდიდატი გახდა პოლონეთის პრემიერ-მინისტრი, რის შემდეგაც უკვე 1990 წელს არჩევნებში სოლიდარობის ლიდერი ლეხ ვალენსა გახდა პოლონეთის პრეზიდენტი, რის შემდეგაც პოლონეთში დაიწყო დემოკრატიული გარდაქმნები და პოლონეთი ფაქტიურად სოციალისტური სისტემის გარეთ აღმოჩნდა. Შედარებით უფრო მშვიდობიანი აღმოჩნდა ამ თვალსაზრისით უნგრეთში რევოლუცია. უნგრეთის რევოლუციას წყნარ რევოლუციას ეძახიან, იმიტომ რომ უნგრეთის პოლიტიკური პარტიები 1990 წლისათვის ფაქტიურად შეთანხმდნენ იმაზე, რომ ქვეყანაში დემოკრატიზაცია ყოველგვარი გართულებების გარეშე შეიძლებოდა და ძალიან საინტერესო იყო მათი გადაწყვეტილება ავსტრიასთან საზღვრის გამარტივებისა. Da, ამას მთელი სოციალისტური სისტემისათვის მოყვა ძალიან საინტერესო შედეგი. Უნგრეთის გავლით გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკიდან დაიწყო მოსახლეობის დიდი რაოდენობით მიგრაცია ავსტრიის ტერიტორიაზე, საიდანაც უკვე ავსტრიიდან ისინი გადადიოდნენ დასავლეთ გერმანიაში. Ფაქტიურად, უნგრეთმა გარდა იმისა, რომ თვითონ მოახდინა დემოკრატიული გარდაქმნები საკუთარ ქვეყანაში, გარკვეულწილად ხელი შეუწყო გერმანიაში მიმდინარე დემოკრატიულ გარდაქმნებას. Გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის მაშინდელი ლიდერი ერიხ ჰონეკერი შეეცადა შეენარჩუნებინა გერმანიის მთლიანობა და სცადა სამხედრო ძალის გამოყენებით დემოკრატიული ცვლილებებისათვის წინააღმდეგობა გაეწია. Თუმცა იმდენად დიდი იყო მასა მოწინააღმდეგე გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის რეჟიმის მოწინააღმდეგე გერმანელებისა, რომ თავად საბჭოთა კავშირისაგან ჰონეკერმა მიიღო მითითება, რომ წინააღმდეგობა აღარ გაეწიათ გერმანიაში დემოკრატიული პროცესებისათვის. Erich Honecker იძულებული გახდა გადამდგარიყო და გერმანიის სახელმწიფო სათავეში აღმოჩნდა, შეიძლება ითქვას, ცოტა უფრო დემოკრატიულად მოაზროვნე ეგონ კრენცი. Თუმცა არც კრენცს ჰქონდა მაინდამაინც დიდი სურვილი დასავლეთ გერმანიასთან გაერთიანების, მაგრამ პროცესები ისე წარიმართა, რომ 1999 წელს გერმანია აღმოსავლეთ გერმანიაში გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკაში იძულებულები გახდნენ ეფიქრათ გერმანიასთან გაერთიანებაზე. Მით უმეტეს, რომ ამ პერიოდში დასავლეთ გერმანიის ლიდერი ჰელმუტ კოლი აქტიურად თანამშრომლობდა საბჭოთა კავშირთან გერმანიის გაერთიანების საკითხში და მზად იყო გერმანიის გაერთიანებისათვის საბჭოთა კავშირისათვის გარკვეული საზღაურიც გადაეხადა. Პრობლემა იმაში მდგომარეობდა, რომ გერმანიის გაერთიანების საკითხს უნდა დათანხმებოდნენ თავის დროზე გერმანიის გაყოფის პროცესში მონაწილე სახელმწიფოები. Მინდა გითხრათ, რომ დიდი ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატებიც კი მაინდამაინც გერმანიის გაერთიანების მომხრეები არიყვნენ. Როგორც ჩანს, ეშინოდათ ევროპის პოლიტიკურ რუკაზე ახალი სერიოზული მოთამაშის გაჩენის, მაგრამ მიუხედავად ამისა 1999 წელს საბჭოთა კავშირის თანხმობით დაიწყო ბერლინის კედელის ნგრევა. 1999 წლის 9 ნოემბერს დასავლეთ და აღმოსავლეთ შორის რკინის ფარდის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური გამოხატულება, სიმბოლური და პირდაპირი გამოხატულებაც ბერლინის კედელი დაინგრა და გერმანიამ დაიწყო გაერთიანება. 1990 წლის 3 ოქტომბერს ფაქტიურად გერმანია ერთ სახელმწიფოდ გადაიქცა და სოციალისტური ბანაკიდან კიდევ ერთმა სახელმწიფომ დააღწია თავი. ამავე პერიოდში დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა მიმდინარეობდა ჩეხოსლოვაკიაშიც. ჩეხოსლოვაკიაში დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა შეიძლება ითქვას გააქტიურდა პრაღის 1999 წელს პრაღის გაზაფხულის წლისთავზე ქუჩაში გამოვიდნენ ჩეხოსლოვაკიის დემოკრატიულად განწყობილი ძალები და აღნიშნეს რიგითი წლისთავი 1968 წლის დემოკრატიული პროცესების განადგურებისა პრაღაში, რასაც მოყვა დემოკრატიული მოძრაობის კიდევ უფრო გააქტიურება და 1999 წლის დეკემბერში ეროვნული შერიგების მთავრობა ჩამოყალიბდა, რომელსაც სათავეში ჩაუდგა დისიდენტი ვაცლავ ჰაველი.
Bulgaretshi comunistebma mțirehnit sheinarchunes khelisuflebas khoa kveqnebis sagan ganskhovebit, magram 1990 cels akats sades rom sheinarchunebinat gavlena, magram ukan daixies da sheikna koalitsiuri mtavroba, romosats satavesi Zheliu Zhelevicha uqenes. Bulgaretis mezobeli ert-ert-i kveqana iqo, romelmats sada sheinarchunebinat zvelis qoba. Es gakhdat Rumineti, Kwekana, Sadats, socialisturi banakidan tsasula, dzalismieri metodit ganxortsielda. Rumineti, mashindeli martveli, sheleba itkvas, diktatori Nicolae Ceaușescu, qvelanaira tsdilobda sheinarchunebina khelisupleba, magram samtsoharod amisatvis man dzalis gamoqeneba sada, rasats moqva ajanqeba, Ceaușescu chamoagdes, ese vtkvat, taxtidan. Radganac is pacti uradi o srulu plebijani diktatori, dasađes siktilit da, ruminetši, ჩამოყალიბდა ეროვნული ხსნის ფრონტი, რომლის სათავეშიც აღმოჩნდა იონ ილიესკუ, რომელიც გახდა მაშინდელი რუმინეთის ხელმძღვანელი. Ყველაზე დიდი პრობლემა სოციალისტური სამყაროს დაშლისას გახდათ იუგოსლავია. იუგოსლავია თავად მრავალეროვანი სახელმწიფო იყო, რომელიც 1929 წელს შეიქმნა. Ამ ქვეყანაში თავი მოიყარეს ყოფილი ოსმალეთის იმპერიის, ყოფილი ავსტრო-უნგრეთის იმპერიის პატარ-პატარა სახელმწიფოებმა და ეს გამთლიანება, რომელიც სამწუხაროდ ვერ შედგა მეორე მსოფლიო ომის დროს და ვერც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, ძირითადად ძალისმიერი მეთოდებით ინარჩუნებდა მთლიანობას და როდესაც ქვეყნის ლიდერი იოსეფ ბროს ტიტო გარდაიცვალა, ქვეყანაში დაიწყო დეცენტრალიზაციის პროცესები და 1990-იან წლებში, უკვე მე-20 საუკუნის 90-იან წლებში დაწყებულმა დემოკრატიზაციის პროცესმა, რადგანაც ქვეყნები იუგოსლავია მზად არ იყო დემოკრატიული განვითარებისათვის, ფაქტიურად ქვეყანაში გამოიწვია სერიოზული დაპირისპირებები, ძირითადად სერბებსა და ხორვატებს შორის. Მოგვიანებით ეს გადაიზარდა უკვე შინაომებში, განუსაზღვრელ შინაომებში და ამაში ძალიან დიდი დანაშაული მიუძღვის სერბეთის მაშინდელ ხელმძღვანელს, რომელმაც სადა ძალისმიერი მეთოდებით შეენარჩუნებინა ქვეყნის მთლიანობა და რადოვან კარაჩიჩი, რომელიც ცდილობდა ქვეყნის მთლიანობის შენარჩუნებას და ამისათვის სერბებმა გამოიყენეს ეთნიკური წმენდის მეთოდებიც, მოგვიანებით 2000 წელს გადაეცა ჰააგის საერთაშორისო ტრიბუნალს, როგორც ადამიანი, რომელმაც ჩაიდინა დანაშაული კაცობრიობის წინაშე. Სოციალისტური სამყაროს დაშლის ყველაზე ტრაგიული პროცესი იყო იუგოსლავიაში მიმდინარე პროცესები, რომელიც ისევე როგორც სხვა დანარჩენ სოციალისტურ ქვეყნებში 1999 წელს დაიწყო, როდესაც იუგოსლავიის ლიდერმა სლობოდან მილოშევიჩმა გადაწყვიტა ქვეყანა შეენარჩუნებინა ერთიანი ძლიერი ხელის პოლიტიკით, მაგრამ დემოკრატიზაციის პროცესებმა მისი ეს მცდელობა შეუძლებელი გახადა, რამაც ფაქტიურად გამოიწვია ის, რომ იუგოსლავიის მრავალრიცხოვანი და მრავალეროვანი და ასევე მრავალ კონფესიური, ანუ სხვადასხვა რელიგიური აღსარებლობის მქონე მოსახლეობა ფაქტიურად ერთმანეთთან აღმოჩნდა სამოქალაქო ომში ჩართული. სამოქალაქო ომში ხელისუფლებაც იყენებდა არადემოკრატიულ მეთოდებს, იმდენად რომ მაგალითად ბოსნია-ჰერცეგოვინას პრობლემების დროს გაერთიანებული ერების ორგანიზაცია იძულებული გახდა ჩარეულიყო პროცესებში, რადგანაც სარაევო აღმოჩნდა მაშინ მოწინააღმდეგეთა კალში და უპრეცედენტო შემთხვევა იყო მაშინდელი მსოფლიოს ისტორიაში. 24 თვის განმავლობაში ქალაქი მუდმივი ალყისა და თავდასხმის ობიექტი იყო და მხოლოდ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ და ნატოს დახმარების შედეგად მოხდა ქალაქის გათავისუფლება. იუგოსლავიის დაშლის პროცესი გრძელდებოდა 1998 წლიდან 2008 წლამდე. Ну ფაქტიურად შეიძლება იყოს, შეიძლება ვთქვათ, რომ
ეს პროცესი 2006 წელს დასრულდა, მაგრამ სერიოზულ პრობლემები იყო ისევ თვითონ ხელისუფლების მხრიდან. იმდენად მძიმე იყო იუგოსლავიის შენარჩუნებისათვის სლობოდან მილოშევიჩის მიერ განხორციელებული ღონისძიებები, რომ 2000 წელს იგი ჰააგის საერთაშორისო ტრიბუნალის წინაშე წარსდგა, როგორც ქვეყნის ლიდერი, რომელმაც კაცობრიობის წინაშე ჩაიდინა დანაშაული, იგულისხმებოდა ეთნიკური წმენდები, რომლებიც მაშინ სერბებმა მოაწყვეს იუგოსლავიის სხვადასხვა ტერიტორიაზე. პროცესი ფაქტიურად არ შედგა, იმიტომ რომ სასამართლო გარჩევების პერიოდში 2006 წელს სლობოდან მილოშევიჩი გარდაიცვალა და პროცესი დაიხურა. მიუხედავად მცდელობისა, იუგოსლავიამ მთლიანობა ვერ შეინარჩუნა და 2008 წელს მისი შემადგენელი სახელმწიფოები ცალ-ცალკე პოლიტიკურ ერთეულებად შევიდნენ გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში. დღეს სოციალისტური სისტემის დაშლის პროცესი ამით დავამთავროთ. ჩვენ შემდეგ გაკვეთილზე ვისაუბრებთ უკვე სოციალისტური სისტემის ლიდერის საბჭოთა კავშირის დაშლაზე. ვიდრე დავემშვიდობებოდეთ, მინდა მოგცეთ ასეთი დავალება. იფიქრეთ, რამ გამოიწვია სოციალისტური სისტემის დაშლა და შეიძლებოდა თუ არა მისი თავიდან აცილება გარკვეული ღონისძიებების შედეგად. დღეს დავამთავროთ, გელოდებით ისევ აქ სამშაბათს ტელესკოლაში ისტორიის გაკვეთილზე. კარგად ბრძანდებოდეთ.